ქვეყანაში არის სკოლამდელი ასაკის ბავშვის წამყვანი საქმიანობა და საბავშვო ბაღში ყველა აქტივობა მიმდინარეობს თამაშის ფორმით. თამაშით ახდენენ ბავშვები გაცნობას, ურთიერთობას და განვითარებას. Თამაში არის ბავშვის ცხოვრების წესი. შესანიშნავი საშუალება იმის, რომ მიზანს მივახციოთ მათი განვითარების და ზრდის პროცესში. სწორედ თამაშის საშუალებით ხდება იმ ყველა იმ უნარჩვევის სწავლება და განვითარება, რომელიც გვინდა რომ ჩვენ, რომელსაც გვინდა რომ მივახციოთ სკოლამდელ ასაკში. თამაშის განმარტება ბევრნაირად შეგვიძლია, მაგრამ შეგვიძლია გამოყოთ ძირითადი რამდენიმე მახასიათებელი, რაც ზოგადად თამაშს ახასიათებს. პირველ რიგში არის დადებითი ემოცია, სიამოვნება, რომელსაც თამაშისგან ვიღებთ. აგრეთვე ეს არის შინაგანი მოტივაცია, აქ ჩერდება გარეგანი მოტივატორები იმისთვის, რომ ვითამაშოთ. ორიენტირებული ვართ პროცესზე თამაშის დროს და არა შედეგზე, ანუ სიამოვნებას განიჭებს პროცესი. აგრეთვე მნიშვნელოვანი არის, რომ თამაშის დროს იყოს თავისუფალი არჩევანი, ან გარედან თავს მოხვეული არ იყოს თამაში და აგრეთვე თამაშის დროს გარკვეული არარეალური სიტუაცია იქნება, წარმოსახვითი სიტუაცია არის და ასე ვთქვათ, შორდებით რეალურ პრობლემებს და რეალურ ცხოვრებას. გამარჯობა ნიკოლო, დილამშვიდობისა, მობრძანდი, მობრძანდი ნიკოლო, საუქმიოთ ფიზიკოს ხელი, დავამშვიდობო. ვინაიდან ადრეული ასაკის ბავშვები საბავშვო ბაღში სწავლობენ და ვითარდებიან, თამაში არის ერთ-ერთი მთავარი სწავლის, ასე ვთქვათ, სტრატეგია, რომელსაც უნდა იყენებდნენ საბავშვო ბაღის აღზრდელები, ის ადამიანები, პედაგოგები, ვინც მუშაობენ ბავშვებთან. ანუ ის დილიდან საღამომდე, ანუ ეს არ არის, რომ თამაშის დრო გვაქვს გამოყოფილი და შემდეგ მუშაობთ ან სწავლობთ, არამედ სწორედ თამაში არის ის, რა გზითაც ხდება მთელი წლის განმავლობაში. ბავშვებს ვასწავლოთ, შეუწყოთ ხელი მათ სხვადასხვა უნარის განვითარებას. ახლა მოდით ხელი ჩავკიდოთ ყველამ ერთმანეთს და მივესალმოთ ხიარულ. აი ჩემი თათები და თუნა. აი ნახეთა დიმა ჩამკიდებს ხელს, აქედან გიორგი. თამაში ხელს უწყობს ზოგადად ბავშვის ჰოლისტურ განვითარებას, რაც ნიშნავს, რომ მთლიანობით განვითარებას, ფიზიკური განვითარება, შემეცნებითი განვითარება, მეტყველების, კომუნიკაციური უნარჩვევების, სოციალური და ემოციური უნარების განვითარებას. არსებობს ძალიან ბევრი სტრატეგია, მიდგომები, რომლის გამოყენებაც შეუძლია ახლოს იმისთვის, რომ წაახალისოს თამაში, თავადაც მიიღოს მონაწილეობა თამაში მაშინ, როდესაც ბავშვები მოიპატიჟებენ მას, ან როდესაც ის ხედავს, რომ მაგალითად თამაში ჩიხში შევიდა და ის აღარ არის უკვე საინტერესო ბავშვებისთვის, მაგრამ ისინი თვითონ ვერ ახერხებენ, რომ ასე ვთქვათ, გაამრავალფეროვნონ და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვებს საშუალება ჰქონდეს ამ სხვადასხვა ტიპის თამაშები ითამაშონ, მაგალითად ოთახი, როდესაც დაყოფილი არის სხვადასხვა ტიპის სივრცე, რომელიც საშუალებას აძლევს ბავშვებს სხვადასხვანაირი თამაში ითამაშონ. იგივენაირად ხდება გარე სივრცის მოწყობაც. იქ მაგალითად შეიძლება იყოს უფრო აქტიური ფიზიკური დატვირთვისთვის სასრიალოები, საქანელები, შეიძლება იყოს სივრცე მაგალითად ქვიშით თამაშისთვის, წყლით თამაშისთვის და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გარემო იყოს ისე ორგანიზებული თავიდანვე, რომ ბავშვებს დამოუკიდებლად შეეძლოთ არჩევანის გაკეთება, თვითონ შეეძლოთ მოიფიქრონ თამაშები, საინტერესო მიმართულება მისცენ და ასე შემდეგ. ამასთანავე უნდა დაგვავიწყდეს ის, რომ ჩვენთვის ეს თამაში არის ასე ვთქვათ, მიზნის მიღწევის საშუალება, რომ ბავშვი განვითარდეს დიდებისთვის, მაგრამ ბავშვებისთვის ის აწმყოში მიმდინარეობს, არაფერს განსაკუთრებულს არ ემსახურება და სწორედ იმიტომ არის მათთვის ღირებული, რომ
აწყოში იღებენ სიამოვნებას და აი ეს ასპექტი ძალიან მნიშვნელოვანია რომ პედაგოგებს დიდებს გვახსოვდეს რომ არ დაუკარგოთ ესე ვთქვათ ბავშვებს ბავშვობა და ბავშვთა თამაშის შესაძლებლობა. ყოველივე აქედან გამომდინარე, ან ბავშვის განვითარებაში ძალიან დიდ როლს ასრულებს თამაში. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მრავალფეროვანი თეორიები არსებობს, რა გზით ხდება ეს, ყველა თან ხდება იმაზე, რომ თამაში არის სწორედ ის გზა, რითიც უნდა ხელი შეუწყოთ ბავშვის განვითარებას. ჯობია, რომ უფროსებიც დაგვეხმარონ და გვეთამაშონ, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა ძნელი იყოს ჩვენთვის და უფროსმა ეჩოდეს აშენება. როცა თამაშობენ, კარგად აგძნობენ თავს, იმიტომ რომ უფრო ერთობით. ერთად თამაშობ და ძალიან მოგწონს.